თქვენი დახმარებით და თუნდაც იმ შემთხვევაში თუნდაც თქვენი ასე თან ახლობთ რო კონდეს ფოტოში უკვე უაპირებ მე ვინმესთან კონფლიქტში ერონების ყველა წარმომადგენლის ყველა ასაკის ლევანდელ დღეს არსებული დიდი რესურსი რომელიც პირველ რიგში ჩვენ გაგვაჩნია ახალციხეს შეგვიძლია რომ მართა ცოტა უფრო გავიტანოთ საზოგადოებაში, ინფორმირება მოვახდინოთ ამისი და უფრო გავააქტიუროთ, რომელიც არამარტო დაასახმებს ჩემს ქალაქის მოსახლეობას, არამედ შესაბამისად უფრო მეტ იმიჯს შეუქმნის, რომ ქალაქი ცოცხალია, ქალაქი არსებობს და ქალაქი გამარჯვებისაკენ მიდის. მიუღებელია ჩემთვის, მით უმეტეს პერიოდი, რომელსაც